ამერიკში ვიდრე გადავიდოდეთ თქვენს პროგრამულ ნაწილზე და თუ რა თვლით რომ ამ სიტუაციაში, როდესაც პრეზიდენტს უფლებამოსილება აქვს შესუსტებული თქვენი პრეზიდენტობა და რა პლუსები ექნება კონკურენტებთან შედარებით, მანამდე უნდა კითხოთ სახელისუფლებო პარტიის განცხადება, რომ მათ არ ეყოლებათ საპრეზიდენტო კანდიდატი, ისინი ელოდებიან, რომ დასახელდეს ყველა კანდიდატი და ამის შემდეგ გადაწყვეტენ, თუ ვის დაუჭერენ ხარს. ეს შეიძლება იყოს დავით უსუფაშვილი, თუ ხელისუფლება თამაშობს, ეს გარკვეულწილად მათ შორის საერთაშორისო ასპარეზისთვის და საგარეო ფაქტორისთვის, რადგან მათ საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს, თვითმართველობაში უმრავლესობა საკონტროლებენ და ეს უკვე გადაწყვეტილია სალომე ზურაბიშვილი, როდესაც ჩაერთო საპრეზიდენტო კანდიდატად. მოდი აქ ორი საკითხი გამოვიყენოთ ძალიან კაფეოდ ერთმანეთისგან. პარტია ქართული ოცნება რას იზამს ამარჩევნებზე და საქართველოს ხელისუფლება და მთავრობა რას იზამს ამარჩევნებზე. პარტია ქართული ოცნებას, ისე როგორც ნებისმიერ პარტიას, სრული უფლება აქვს სულ არ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. ეს ახლა სწორია, არასწორია მართველი პარტიის მხრიდან, ეს თვითონ მათი გადასაწყვეტია, რა ჩემთან შენ განსახილველია, დააყენებენ განდაც, არ დააყენებენ, მიიღებენ, იქნება ასე თვლი, ანუ მოდი გამოვტოვოთ ეს არჩევნები. გამოვტოვონ, კი ბატონო. სულ არ მაღელვებს ეს. მნიშვნელოვანი სხვა რამეა. მთავრობა, გუბერნატორი, მერი, სუსი, პოლიცია. და თქვენ ფიქრობთ, რომ პარტიისგან, პარტიული ნომენკლატურისგან მოშორებულია მთავრობა დღეს? რომართლე ამიტომ ლაპარაკობ. დიახ, რომართლე ამიტომ ლაპარაკობ. ესე იგი, პარტია თუ არ მიიღებს უწყლოს არჩევნებში, რაც უნდა ის უკნე, ეს არის კერძო პარტიული საქმე. აი რაც საჯარო საქმეა, რაც სახელმწიფო საქმეა, ჩემი საქმეცაა და ყველა საქმეა. აი ამ ნაწილში მოიქცენ სწორად და პარტიულად რაც უნდათ ის უკნიათ. და ამ ნაწილში სწორად მოქცევა რა არის, რომ ადმინისტრაციული რესურსი საჯარო მოხელეების სახით, თუ ძალოვანების სახით, თუ საბიუჯეტო თანხების სახით არ იყოს ჩართული არჩევნებში არავის სასარგებლოდ. ეს ამ მარტივი საქმე. ამის იქით პარტიას რაც უნდა ის გაუკეთებია. მოეწონება ვინმე კანდიდატი, პარტიამ თქვა, რომ უჭერ ხარსო და ვინც დაუჭერს, მისი მომღრე დაუჭერს. მთავარი საქმეა, რომ ხელისუფლება მთავრობა არ ჩაერიოს არჩევნებში. არც თავისი დასახელებული კანდიდატის სასარგებლოდ, არც მისი სხვა ფავორიტი კანდიდატის სასარგებლოდ. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი. რა შეეხება ახლა პარტიის პოზიციებს, რომ არ დავასახელებ, დავასახელებ და დიახ. ნუ მე რომ მკითხოთ, სრულად გაუგებარია მართველი პარტიის მხრიდან ასეთ დამოკიდებულება ამ საკითხისადმი. მე გამიგია ოპოზიციური პარტიები არჩევნებში ზოგჯერ არ მონაწილეობენ ხოლმე ბოიკოტს უცხადებენ. დიახ. ეხლა თუ მართველი პარტია უცხადებს ბოიკოტს, ნუ ახლა ამას მოქალაქეებმა შეხედონ, რომ ასეთ პარტიას ხვალ ისევ შეუეკუთვნის თუ არა მხარდაჭერა, ანუ პასუხისგებლობას თუ გაურბის. ის საუბრები რომ ჩვენ ისედაც ბევრი გვაქვს ჭარბი ძალაუფლება გვაქვს და აი არ გვინდა ეს პრეზიდენტის პოსტი და ამიტომ სხვა წაიღოს. ეს ხო ტრაგიკომედია, ეს ხო უბრალოდ სასაცილოა. აი ახლა გვისმენენ ჩვენ გორელები, ქართლელები არის საქართველოში. ერთ შემთხვევაში პაციენტებმა აღურებულო იხსენებთ რომ ამ პოლიტიკის პარალელურად თქვენ სოფელში, თქვენს ქალაქში, თქვენ სამსახურში დაგენახათ, რომ ოცნებამ თქვა, რომ ხო აღარ მინდა ჩემი წარმომადგენელი რო იყოს ახლა განყოფილების გამგე სადღაც, ან სოციალური მუშაკი სადღაც, ან თუნდაც დამლაგებელი რომელიმე საჯარო დაწესებულებაში. ხო აღარ მინდა ეს და მოდი ვინმე სხვა იყოს. დაგინახავთ ასეთი რამე სადმე. და თუ ეს არ დაგინახავთ, გჯერათ, რომ პრეზიდენტი აღარ მინდაო ამას გულწრფელად ამოვს ვინმე. ამიტომ აქ გარკვეულწილად თვით ილუსტრაციასთან გვაქვს საქმე და მე შეიძლება და მგონია რომ გამორჩეველი ამას ყველაფერს ხედავს, იმახსოვრებს და 28 აგვისტოს 28 ოქტომბერს სათანადოდ შეაფასებს.